მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა სპორტის დაფა, მე და დავით ბანალაშვილის სპორტულ სიახლეებს გაგაცნობთ. გადაცემის პირველ ნაწილში სტუმრად გვეყოლება საქართველოს ფიგურული ციგურაობის ფედერაციის პრეზიდენტი ქალბატონი მაკა გიორგობიანი. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისათვის. მოგესალმებით, მადლობა სტუმრობისთვის და გადავიდეთ პირდაპირ შეკითხვებზე, საკმაოდ ბევრი შეკითხვაა დაგროვილი და დავიწყოთ ჯერ პირველ რიგში მორის ყვითელაშვილით, რომელიც ძალიან წარმატებულ სეზონს ატარებს, შეიძლება თამამად ამის თქმა, ეხლა ხანს კიდე მოიგო ხორვატიაში პრაქტიკულად გრან-პრის დონის ტურნირი. ამაზეც რო ვისაუბროთ, თლიანად მორისის ლევანდელ შედეგებზე. მოგესალმებით, მორისმა სეზონი ძალიან კარგად დაიწყო. ორ გრან-პრის ეტაპზე იასპარეზა საფრანგეთში და მოსკოვში, რუსეთში და შემდეგ უკვე ჩელენჯ სერიებში მიიღო მონაწილეობა. რა თქმა უნდა, ოლიმპიური თამაშების წინ ყველა სტარტი არის ძალიან მნიშვნელოვანი, მით უმეტეს, როდესაც თქვა ისეთი კონკურენციაა, 14 ქვეყანა მონაწილეობდა ვაჟებში, ახლა ხორვატიაში 22 სპორტსმენი, ასე რომ ნამდვილად კარგი შედეგებია. ნახოთ, წინ ევროპის ჩემპიონატი გვაქვს და შემდეგ უკვე ყველაზე სერიოზული სტარტი ოლიმპიურ თამაშებში. ვიცით რომ მორის ყვითელაშვილი მიიღებს ოლიმპიურ თამაშებზე მონაწილეობას, რაც უკვე განაგდებული აქვს და წინა სეზონით ძალიან კარგად ჩაატარა. რა იმედები გვაქვს ჩვენ ახლა ოლიმპიადაზე მორისის? ველოდებით თუ არა მე პირდაპირ ვთქვათ მორისისგან და ანუ რა შედეგი იქნება დამაკმაყოფილებელი პირადად თქვენთვის? მედალის, სპორტში ყველაფერი ხდება, მაგრამ მედლის მოლოდინი ამ ოლიმპიურ თამაშებზე ჩვენ არ გვაქვს, გამომდინარე იქიდან, რომ ძალიან ცოტა დრო ჰქონდა მორის მოსამზადებლად, ყველა ის სპორტსმენი, რომელიც მას შეეჯიბრება ოლიმპიურ თამაშებზე, ბევრად მასზე გამოცდილია, ფაქტიურად თითქმის ყველასთვის ეს უკვე მეორე ოლიმპიური თამაშებია მინიმუმ და მათ ჰქონდათ 4 წლიანი ციკლი, რომელშიც ემზადებოდნენ. რასაც ნამდვილად ვერ ვიტყვით მორისზე, გამომდინარე იქიდან, რომ ჰქონდა 1 წლიანი ასე ვთქვათ, ტურნირებზე არ ჰქონდა მონაწილეობის უფლება ქვეყნის შეცვლასთან დაკავშირებით. შესაბამისად, წელიწად ნახევარი ჰქონდა ოლიმპიურ თამაშებისთვის დარჩენილი მხოლოდ. ყველაფერს აქვს მნიშვნელობა, სარეიტინგო ტურნირებს, სპორტსმენს ეს მოდის დროთა განმავლობაში, ამას სჭირდება თავისი პერიოდი, რაც ჩვენ ამ ოლიმპიურ თამაშებისთვის უბრალოდ არ ჰქონდა. ხალბატონო მაკა, დაუბრუნდებით ჩვენ აუცილებლად მორის ყვითელაშვილის თემას, თუმცა ვისაუბროთ მანამდე საქართველოს ჩემპიონატზე, რომელიც ახლახანს გაიმართა განმეორ უქმეებზე, შაბათ-კვირას. როგორ ჩაიარა, როგორც ვიცი, ბათუმში ჩატარდა საქართველოს ჩემპიონატი? დიახ, ტრადიციულად საქართველოს ჩემპიონატი ჩატარდა ბათუმში. სულ 2 დღის წინ დასრულდა, მიიღეს ბათუმის და ქუთაისის სპორტული სკოლების ახსარდაებმა მონაწილეობა. ასევე იყო ჩამოსული ჩვენი უფროსი ასაკის სპორტსმენები, ირაკლი მაისურაძეც იყო, მორის ყვითელაშვილიც და რა ვიცი, მე მოხარული ვარ, რომ ყოველწლიურად იზრდება სპორტსმენების რაოდენობა და მათი წარმატება. წელს ვიასპარეზეთ საერთო ჯამში 20 საერთაშორისო ტურნირში, როგორც ახალგაზრდებმა, ასევე უფროსების ნაკრების სპორტსმენებმა და 24 медаლი მოიპოვეს ჩვენმა სპორტსმენებმა. აქედან 6 ოქროა, 12 ვერცხლია და 6 ბრინჯაო. ფიქრობ, სეზონი ნამდვილად წარმატებულია თითოეული ჩვენი ნაკრების წევრისთვის და რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, მათი რიცხვი იზრდება, რასაც ნამდვილად მივესალმებით და ერთადერთი გულის ტკივილი გვაქვს, რომ თბილისში არსებობს საციგურაო მოედანი, სადაც ჩემი მონაცემებით 800-მდე ბავშვი ვარჯიშობს და უკვე მე რამდენი წელია ამ სკოლის ახსასდელები საქართველოს ჩემპიონატში კი არ იღებენ მონაწილეობას. რა მიზეზით, აი თქვენ როგორ ფიქრობთ, რა უნდა იყოს ამის ძირითადი მიზეზი, რომ არ იღებენ მონაწილეობას? მე ვფიქრობ, რომ ისინი სათანადოდ არ ემზადებიან, არ ხდება ამ ბავშვების მომზადება და შემდეგ გამომდინარე იქიდან, რომ მათ არ სურთ ამისი წარმოჩენა, დირექციას გულისხმობ, ალბათ არ გამოყავთ, არ აძლევენ ამ ბავშვებს მონაწილეობის უფლებას. ეს ყველაფერი ხო არ უკავშირდება დაუშვათ იგივე არაკვალიფიციურ მწვრთნელებს და რატო ხდება, რომ ვერ ემზადებიან ეს ბავშვები მაღალ დონეზე? შეიძლება დარბაზი ვერ უძლებს, ასე ვთქვათ, ამდენი ბავშვს. საწყის ეტაპზე ეს დარბაზი მართალია არასტანდარტულია, თუმცა აბსოლუტურად საკმარისია, ვთქვათ, პირველ ეტაპზე სპორტსმენების მოსამზადებლად.
აუცილებლად და იმ საკობრივ კატეგორიას, რომელიც საქართველოს ჩემპიონატზეც ასპარეზობდა. ამიტომ ვერ გეტყვით, კარგი შეკითხვაა და მე ვფიქრობ, რომ სპორტის მეზობლები უნდა დაინტერესდნენ, რატო არ მონაწილეობს არავის თუ საერთაშორისო ტურნირებში, არამედ საქართველოს ეროვნულ ტურნირებშიც კი თბილისის საციგურაო სკოლა, რომელიც მერის ბალანსზე იმყოფება. წეგან ჩვენ საუბრობდით ეთერში შემოსვლამდეც, რომ საკმაოდ დიდი ინტერესი გამოიწვია და იწვევს ხოლმე თუნდაც ჭიდა ჩემპიონატი, ხო ჩვენს ქვეყანაში 2500 ადამიანი პრაქტიკულად სავსე იყო, ხო? კი, ტრიბუნა. და იმაზეც უნდა გითხოთ, ხალბატონო მაკა, დაინტერესება რამდენად არის და ის ნაკადი ბავშვების რამდენად ანუ ინტერესდებიან ზოგადად ფიგურული სიგურაობის საქართველოში. მე ვფიქრობ, რომ ციფრი, რომელიც დავასახელეთ, თბილისში 800 ბავშვი, ასევე თითქმის იგივე რაოდენობა ბათუმშიც თავისთავად მოწმობს იმას, რომ ნამდვილად ინტერესი ძალიან დიდია, თუმცა კარგი იქნება, რა თქმა უნდა, რომ მეტი საციგურაო მოედანი არსებობდეს საქართველოში. თბილისს აუცილებლად სჭირდება სტანდარტული საციგურაო მოედანი იმისთვის, რომ უფრო მეტმა ბავშვმა მიიღოს მონაწილეობა და დაეუფლოს სპორტის ფიქრობა ულამაზეს სახეობას და ჩატარდეს საერთაშორისო ტურნირები, რაც სახეობის განვითარებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ქალბატონო მაკა, ალბათ ცალკე კიდე უნდა ვისაუბროთ, ახსენეთ თქვენ საციგურაო მოედნები, რომლების რაოდენობაც ნამდვილად ძალიან ცოტა არის საქართველოში. აი ახლა რა დაინტერესებაც არის, რამდენი არის კიდევ საჭირო, აი რომ დააკმაყოფილოს ბავშვების ნაკადი, რომელიც ახლა თქვენი სპორტისკენ მოდის. მე ვფიქრობ, რომ თბილისში სტანდარტული საციგურაო მოედანი ამ ეტაპზე ვთქვათ მოხსნიდა იმ პრობლემას მაინც, რომ ჩატარდებოდა ტურნირები, რაც მოგეხსენებათ, რომ როგორც სპორტსმენების განვითარებას, ასე მწვრთნელების განვითარებას და სახეობის განვითარებას უწყობს ხელს და შემდეგ რა თქმა უნდა, თუ გეოგრაფია გაიზრდება, ხოლმე მივესალმებით ბაკურიანში იგეგმება და რა თქმა უნდა, ესეც ძალიან კარგი. ეს მაინტერესებს, ანუ არის გადაწყვეტილი არის თუ არა მოედნის შენობები. ჩემი ინფორმაციით გადაწყვეტილია და ამაზე ინტენსიურად მიმდინარეობს უკვე მუშაობა. და თბილისშიც ხო არ არის საერთოდ დაგექმილი უახლოეს პერიოდში. ესეთი კონკრეტული თბილისში ჯერჯერობით არ არის. და უახლოეს გეგმებზე კიდევ ერთხელ უნდა ვისაუბროთ ფედერაციის, ეგ მორის ყვითელაშვილზე ვისაუბროთ, დაუბრუნდეთ მორის სისტემასაც. მოსკოვში ევროპის ჩემპიონატია იანვარში, შემდეგ უკვე მალევე მოყვება ეს მთავარი ტურნირი, ასე ვთქვათ, ოლიმპიური თამაშები და მზადების პროცესი რადგან აღწევს? უფროსების ნაკრები ემზადება მოსკოვში, გამომდინარე იქიდან, რომ აქ არ გვაქვს სათანადო პირობები. რაც შეეხება სეზონს, მინდა ხაზგასმით აღვნიშნო, რომ წელს ყველა უმაღლესი რანგის ტურნირზე საქართველოს ყავს წარმომადგენელი და არაერთი, მაგალითად ევროპის ჩემპიონატზე 2 ვაჟი იასპარეზებს, იმიტომ რომ მორისის წარმატებულმა გამოსვლამ გასულ წელს 2 ადგილი მოუტანა საქართველოს და ყავს ასევე ირაკლი მაისურაძე, რომელიც მორისთან ერთად იასპარეზებს ევროპის ჩემპიონატზე. ასევე ყავს juniorთა მსოფლიო ჩემპიონატზე, როგორც ვაჟებში წარმომადგენელი, ასევე ცეკვებში ახალგაზრდა მოცეკვავითაც წყვილია. შემდეგ უკვე დიდების მსოფლიო ჩემპიონატში ყველა უმაღლესი რანგის ტურნირზე საქართველოს ყავს ღირსეული წარმომადგენელი. ეს რა თქმა უნდა ძალიან კარგია, მართლაც მისწავლებელია. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო მაკას სტუმრობისათვის. რა თქმა უნდა წარმატება უნდა უსურვოთ მორის როგორც მომდევნო ტურნირზე, რომელიც იანვარში გაიმართება, ასევე უშუალოდ ოლიმპიადაზე, რაც უმნიშვნელოვანესი იქნება ქართული სპორტის სტუდიაში მობრძანებისთვის წარმატებებს გისურვებთ. ჩვენ კი განვაგრძოთ სპორტზე საუბარი, გეტყვით რომ შაბათ-კვირას დასრულდა ჭიდაობაში საქართველოს ჩემპიონატი, რომელიც ახალ ფრენბურთის სასახლეში გაიმართა. ფინალურ შეხვედრაში 61 კატეგორიაში ერთმანეთს დაუპირისპირდნენ ქუთაისელი ძმები ბექა და ლაშა ომთაძეები, თუმცა შეხვედრა არ შედგა, თქვენ ახლა სწორედ ამ კადრებს ადევნებთ, თვალყურს ვინაიდან უფრო ტიტულოვანი საქართველოს არაერთგზის ჩემპიონი ბექა ტრამვის გამო არ გამოცხადა, უბრალოდ გამოცხადა, მაგრამ უარი თქვა შერკინებაზე, შესაბამისად ჩემპიონიც მისი ძმა ლაშა გახდა. ძმების პაექრობა ვერ ვიხილეთ. 70 კილოგრამ წონით კატეგორიაში პირველობა საქართველოს ჩემპიონატზე, რა თქმა უნდა, მოიპოვა მსოფლიოს ჩემპიონმა ზურაბ იაკობაშვილმა. მან ეს ტიტული არავის დაუთმო, ყვარელის წარმომადგენელია იგი, იცით თქვენ კარგად. გადამწყვეტ შეხვედრაში მან ლევან ქელეხსაშვილს, რომელიც ხაშურიდან იყო, დაამარცხა. დაძაბული გამოდგა ძალიან 79 კილოგრამამდე წონითი კატეგორიის მთავარი დაპირისპირება, სადაც ერთმანეთს ორი საკმაოდ ტიტულოვანი და გამოცდილი სპორტსმენი იაკობ მაქარაშვილი თბილისიდან და ჯუბერ ყველაშვილი გორიდან შეხვდნენ. თითქმის მთელი ორთაბრძოლის მანძილზე გორელ სპორტსმენს მიყავდა შეხვედრა, თუმცა ბოლო 20 წამში მაქარაშვილმა 4-ქულიანი ჩამორჩენა აღმოფხვრა და საბოლოოდ 9-7 მოიგო. ესეთი დაძაბული იყო ეს ფინალური დაპირისპირება. 92 კილოგრამ წონით კატეგორიაში საუკეთესო ირაკლი მწითური გახდა, მან თანაბარი ანგარიშით 2 დასრულებულ შეხვედრაში
ერთი გაფრთხილებით მოუგო ნოდარ ეგაძეს და ტურნირი რა თქმა უნდა ტრადიციულად მეწონოსანთა დაპირისპირებით უნდა დასრულებულიყო, აუცილებლად უნდა გითხრათ ის, რომ სოფლიოს ჩემპიონი გენო პეტრიაშვილი ტრამვის გამო არ იღებდა მონაწილეობას საქართველოს ჩემპიონატში. ფინალური ორთაბრძოლა გიორგი მეშვილდიშვილსა და ომარ გუსოშვილს შორის უნდა გამართულიყო, თუმცა 61 კილოგრამის მსგავსად აქაც გუსოშვილმა უარი განაცხადა ასპარეზობაზე ტრამვის გამო და ჩემპიონი მეშვილდიშვილს ერგო. ჩემპიონის ტიტული მეშვილდიშვილს ერგო. ჭიდაობიდან ძიუდოზე გადავინაცვლოთ. დღეს სტარტი აიღო შოთა ჩოჩიშვილის სახელობის ძიუდოს აკადემიაში საქართველოს ჩემპიონატმა. დღეს გაიმართება და იმართება ამ წუთებში სამწონით კატეგორიაში დაპირისპირებები. თქვენ პირდაპირ ეთერში ადევნებთ თვალყურს ლაივ სტრიმზე. ეთერში ამ ყველაფერს 10 საათიდან დაიწყო ეს წინასწარი შეხვედრები და გეტყვით რომ დღეს ასპარეზობაში 60, 66 და 73 კილო წონითი კატეგორიის სპორტსმენები ჩაერთვნენ. დარჩენილ 4 წონითი კატეგორიაში, ანუ 91-ში, 90-ში, 100-ში და მძიმე წონის კატეგორიაში უკვე ხვალ გაიმართება დაპირისპირებები. უნდა აღინიშნოს რომ ჭეკიშვილი დაბრუნდება და დაუბრუნდება აქტიურ ძიუდოს ყვალიდან. იგეგმებოდა მისი უფრო გვიან დაბრუნება ძიუდოში, მაგრამ ექიმებთან კონსულტაციის შემდეგ გადაწყდა რომ ჭეკიშვილი ხვალ მიიღებს მონაწილეობა საქართველოს ჩემპიონატზე. ამავე წონით კატეგორიაში არის 90-ში მოგეხსენებათ ბექაღვინიაშვილი, ძალიან თუ შეხვდნენ ერთმანეთს, ძალიან საინტერესო დაპირისპირება უნდა გამოვიდეს. არ იღებს ამ ტურნირზე მონაწილეობას გურამ თუშიშვილი, ჩვენი მძიმე წონოსანი, რომელიც ისვენებს სავარაუდოდ, რომელსაც წინვარი სეზონი ჰქონდა, მოკლედ საკმაოდ საინტერესო ტურნირი გამოვა წესით და უკვე ფინალური ბლოკის შეხვედრებით 17 საათიდან დაიწყება როგორც დღეს, ასევე ხვალ. მაყურებელს ვეტყვი რომ შეუძლიათ ძიუდოს ფედერაციას აქვს ლაივ სტრიმი და შეუძლიათ ინტერნეტში იხილონ აღნიშნული დაპირისპირებები ძიუდოს საქართველოს ჩემპიონატის პირველი დღის. ფეხბურთზე გადავინაცვლოთ და უცხოურ ფეხბურთზე ვისაუბროთ. იტალიაში თასის გათამაშების, მეოთხედფინალური თასის გათამაშების მატჩი გაიმართა გუშინ. რომის ლაციოსა და ფლორენციის ფიორენტინას შორის თამაში ლაციოს ფეხბურთელებმა მოიგეს 1-0 ლიულიჩის გოლით და ამ გამარჯვების შემდეგ ლაციო გავიდა ნახევარფინალში. მოგესალმებით, იტალიაში ერთი მატჩით იმართება თასის შეხვედრები და შემდგომი მეტოქე უნდა გაირკვეს რომის ლაციოსი დღეს ეგრეთ წოდებულ დელა მადონინაში მილანურ დერბიში ერთმანეთს მილანი და ინტერი დაუპირისპირდებიან 23 საათსა და 45 წუთზე დაიწყება ეს ძალიან პრინციპული და საინტერესო დაპირისპირება. რა თქმა უნდა მეორე მეოთხედფინალი ახსენე უკვე შენ დანარჩენები მომავალ წელს გაიმართება. ესენი არის 2 იანვარს ნაპოლი ატლანტა, ხოლო 3 იანვარს კი იუვენტუსი ტორინოს დაპირისპირება იქნება. ახლა კი ნაციონალურ საკალათბურთო ასოციაციას ვისაუბროთ დასავლეთ კონფერენციის აუტსაიდერი და მავერიქსი, დალას მავერიქსი დაუპირისპირდა ტორონტო რაპტორს, რომელიც მეორე ადგილზე იმყოფება აღმოსავლეთ კონფერენციაში და მოულოდნელად შეიძლება ითქვას დაამარცხა მეტოქე 98-93 ასეთი ანგარიშით. ლოურის ნადევნებთ თვალყურს დეტროიტისა და ინდიანას დაპირისპირებას, ესეც აღვნიშნოთ, იქ ლოური ტორონტოში ძალიან კარგი იყო და დეტროიტელებმა სხვათა შორის ეს თამაში მოიგეს უშუალო კონკურენტთან 98-93, უпростоრად 107-83. ლოური ძალიან კარგი იყო და ძალიან კარგი იყო ასევე უბერებელი დირკ ნოვიცკი 18 ქულა ერთი გადაცემას 7 მოხსნა. 40 წლის კალათბურთელისთვის მართლაც საოცარ ფორმაში იმყოფება კიდევ და როდემდე ითამაშებს მას კარიერის დასრულებაზე ჯერ არ გაუკეთებია განცხადება და წესით არც უნდა გააკეთოს. ბოლო სეზონია ჩემი აზრით ლეგენდარული გერმანელი კალათბურთელისთვის. კიდევ ერთი შეხვედრა AT&T ცენტრში სან ანტონიოს ფერსმა უმასპინძლა ბრუკლინეთს და შეიძლება ითქვას რომ მარტივ გამარჯვებას მიაღწია ანგარიშით 197. კავაი ლეონარდი იყო რა თქმა უნდა სან ანტონიოში გამორჩეული. კავაი რაც დაბრუნდა მოედანზე აშკარად დაეტყო თქვა სან ანტონიოს მისი დაბრუნება 21 ქულა 2 მოხსნა 2 პასი იყო ლეონარდის მონაგარი ლამარკუს ოლდრიჩს 1 მოხსნა დააკლა 2 მადუბლამდე 20 ქულა და 9 რიბაუნდია მისი მაჩვენებელი ხოლო ლევერტი გამოირჩა ბრუკლინის შემადგენლობაში 18 ქული და 5 შედეგიანი გადაცემით. სან ანტონიომ აი ამ გამარჯვების შემდეგ დასავლეთ კონფერენციაში შეინარჩუნა კვლავ მესამე პოზიცია და დამაჯერებლად არის მესამე პოზიციაზე ერთი მოგებით ჩამორჩება მხოლოდ და მხოლოდ ჰიუსტონ როკეტს, თუმცა სან ანტონიოს 3 თამაშით მეტი აქვს შედარებული ვიდრე ჰიუსტონ როკეტს დასავლეთ კონფერენციას მოგეხსენებათ. Golden State Warriors-ი ლიდერობს 27 მოგებით და 7 მარცხით, მეორეზე სწორედ 25 მოგებით და 7 წაგებით ჰიუსტონ როკეტსია და კიდევ ერთხელ შეგახსენებთ რომ აღმოსავლეთში Boston Celtics-ი კვლავ პირველ პოზიციაზე იმყოფება. დღეისათვის ეს იყო ბოლო ინფორმაცია, რომელიც გაცნობათ ჩვენ თქვენთვის მოვასწარით. გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. ახვამდის.